მეგობრებო, მე ახლა თქვენ აგეხსნით, რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ყოველ დღე ვისაუბროთ და მოუწოდოთ და ვთხოვოთ ამერიკას, რომ ჩვენთან იმეგობროს. იმიტომ რომ თუ ამერიკას უნდა ჩვენი დახმარება, ჩვენც უნდა დავეხმაროთ ამერიკას. და ეს ძალიან მარტივია. აი მაგალითად, ჯო ვილსონი, კონგრესმენი, რესპუბლიკელი კონგრესმენი, დაინიშნა სპეციალურად საქართველოს საკითხებში. მან მოიფიქრა და დააწესა მეგობარი აქტი, უკვე ვიცით რას ეხება და ასე შემდეგ და თავად ჯო ვილსონსაც ჭირდება ჩვენი დახმარება. აი მაგალითად ჩვენ უკვე რომ გამოვაცხადეთ, რომ იქნება 22-ში მარში, ეგრევე ჯო ვილსონმა თავის X-ზე გამოაქვეყნა აი ეს პოსტი, რომელიც წეღან იხილეთ. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამერიკაში არსებობს სპეციალური სამსახურები, რომელიც სწავლობენ სხვადასხვა ქვეყნების დამოკიდებულებას ამერიკის მთავრობის, სწავლობენ განწყობას. ახლა შენ თუ არ გინდა ამერიკის დახმარება, ძალით კი არ შემოგეტენება, შეკაი კაცო, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ამერიკას აქვს ინტერესი საქართველოში. ამერიკას დიდი ხანია ჩადებული ქონდა ინტერესი საქართველოში. ამიტომ ჩვენც უნდა დავეხმაროთ მათ, მეგობრებო. თითოეული ჩვენი პოსტი, ჩვენი განწყობა, მე განსაკუთრებით მივმართავ ოპოზიციურ პარტიებს, განსაკუთრებით მივმართავ ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებს. თითოეული თქვენი პოსტი, საჯარო, ასე შემდეგ, ჯერდება სპეციალური სამსახურები მუშაობენ და კეთდება ანალიზი და იდება მაგიდაზე. ამიტომ გონს მოვეგოთ, მეგობრებო. გონს მოვეგოთ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თამაშია და თუ კი გვინდა რომ ამ თამაშში გავიმარჯვოთ, ჩვენ უნდა შევწყვიტოთ ტრამპის გინება, ამერიკის გინება და იქითკენ მივმართოთ ჩვენი ყურადღება. როგორ ფიქრობთ, საიდან გაიგო ჯო ვილსონმა და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა, რომ 22-ში დიდი მარში გეგმება რა? სალომე ზურაბიშვილმა მიაწოდა ხმა? გახარია? გვარამია? არა, მეგობრებო. ჩემი სტორები, თქვენი სტორები, თქვენი პოსტები, ასე შემდეგ. ჩვენ გვიყურებენ. Big Brother is watching. ფაქტიურად ამერიკა გვეუბნება help me to help you. Help me to help you. დამეხმარე რომ დაგეხმარო. არ არის აქ დიდი ფილოსოფია. სხვათა შორის ამ თამაშით იმასაც ვეხმარებით. იფიქრე კოცო. ამ ბოლო დროს მივხვდი, რომ მუქი ფერის პომადა ასაკს მატებს. ამიტომ აი მსგავსი პომადებით უნდა ვიყო წარმოდგენილი. ხვდებით ხო რაზე მოგსაუბრებ?